ბიჭო, ჩემი საქმეა ლიბალა ერთებაზე მოალვინა ბალაკო გულიან მომისვენებს მაღალ დამეცინება. ფოთებუკიო თუ რაღაც ჯანდაბალოალი, იქა ერთი კოკო ყოფილა ლაინელას ეძახია გამოცემა და მობაკონი ბუწიკებია. ბიჭო, გახმოვანებული ნახმები აღლავოსთის პილეთად დოლიკად მოპივი და გეფიცები ხო და კაზიანება აქ, ბიჭო, ცოტა კაზიანება. ლოჟები ალაზიანებენ, შედიან უყულებენ ერთობიან, ზავაგლ ერთობიან, ალაზიანებენ! მამიკონის კოკონი მე ლაინერას ყველა ვიდეო გავაზიარე და ასე მითხრა, უნდა გაგაზიარე!